გამარჯობა. დღეს მინდა გასაუბროთ თეატრზე. თეატრი ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი ხელოვნების დარგია და არსებობს უკვე ძალიან დიდი დროა, თითქმის 25-26 საუკუნე შეიძლება მეტიც კი არის, რაც არსებობს და ადამიანები მათ სწავლობენ და ასევე იღებენ აქტიურ მონაწილეობას თეატრის შექმნაში. არსებობს ძალიან სხვადასხვაგვარი და ძალიან განსხვავებული ტიპის ჟანრები და სტილი თეატრის, თუმცა დღეს მინდა ერთ-ერთი მათგანი გამოვარჩიო, რომელზეც ვისაუბრებ, და ეს გახლავთ ბრიტანული პანტომიმა. ბრიტანული პანტომიმა არ უნდა აგვერიოს ფრანგულ პანტომიმაში, მიხედავით იმისა, რომ საერთო სახელი აქვთ, ესენი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან, თუმცა ორივე ერთ დროს, მე-17 საუკუნეში დაიწყო და ჩაეყარა საფუძველი, თუმცა ბრიტანული პანტომიმა ფრანგულისგან განსხვავდება იმით, რომ ეს არის ალბათ ყველაზე მხიარული, ყველაზე ფერადი და ყველაზე ცოცხალი წარმოდგენა. ალბათ ბავშვს, ნებისმიერ ბავშვს რომ კითხოთ რა არის თეატრი, მათი წარმოდგენა რაც იქნება თეატრზე, აი ზუსტად ეს არის პანტომიმა. ეს არის ყველაზე ინტერაქტიული და ყველაზე თამამი, ხმაურიანი წარმოდგენა, რომელიც შეიძლება შეგხვდეთ თეატრში. ბრიტანული პანტომიმა, როგორც გვეკითხათ, მე-17 საუკუნეში დაიწყო და ის გამოირჩევა იმით, რომ ძირითადად ეფუძნება ზღაპრებს, ეფუძნება ფოლკლორულ ამბებს, თქმულებებს და ამიტომ ძალიან უყვართ ბავშვებს. როგორც ბრიტანეთში, ასევე მთელს მსოფლიოში, რადგან საუკუნეების განმავლობაში ის ძალიან პოპულარული გახდა და ბრიტანული სცენიდან გადაინაცვლა ჯერ მთელს ევროპაში, შემდეგ უკვე აზიაშიც და მთელს სამყაროში. და დღეს ბრიტანულ პანტომიმას შევხვდებით ყველგან. და აუცილებლად თუ შეგხვდათ, არასდროს არ გამოტოვოთ და შანსი, რომ ნახოთ ეს წარმოდგენა. რადგან როგორც უკვე გითხარით, ეს ამბები ეფუძნება, ეს წარმოდგენები ეფუძნება ზღაპრებს, არის ძალიან მარტივი ამბები, სადაც პრინცები და პრინცესები, უფლისწულები, ძალიან ლამაზი ახალგაზრდა გოგო ბიჭები ცდილობენ, რომ ბოროტ სულებს და ბოროტ ჯადოქრებს შეერკინონ და ამარცხონ ისინი, და ეს ყველაფერი ყოველთვის, რა თქმა უნდა, როგორც ნებისმიერი ზღაპარი სრულდება ბედნიერად, სრულდება ქორწილით და ესეთი ძალიან საინტერესო და საყვარელი წარმოდგენებია ბრიტანულ პანტომიმაში. თუმცა რითიც გამოირჩევა ალბათ ის ნებისმიერი სხვა ტიპის თეატრისგან, ეს არის ის, რომ ძალიან ინტერაქტიულია. ბრიტანული პანტომიმის წარმოდგენების დროს ბავშვებს განსაკუთრებით დარბაზში მსახიობები ხშირად ახსენებენ, რომ ისინი უყურებენ სპექტაკლს და მათ თამამად შეუძლიათ ჩაერთონ ამ სპექტაკლში, თამამად შეუძლიათ აყვენ სიმღერებს, ან მიიღონ ცეკვებშიც კი მონაწილეობა, შეუძლიათ იცეკონ დარბაზში, ან თუნდაც ავიდნენ სცენაზე და შეუერთდნენ ქოროს და მათთან ერთად იცეკონ. ეს წარმოდგენები არის ყველაზე ფერადი და ჯადოსნური, რადგან თვითონ დეკორაციაც კი ხშირად, ძალიან ხშირად არის გაყოფილი ორ ნაწილად და მარჯვენა კულისების მხარეს, თქვათ, დაინახავთ ძალიან ფერად, წითელ, ყვითელ, ოქროსფერ ფერებში შესრულებულ სახლებს თუ სასახლეებს, სადაც კეთილი პერსონაჟები ცხოვრობენ, ხოლო მარცხენა მხარეს ეს მწვანე, ყვითელი, ხშირად შავი ფერის სასახლეები ან სახლები დგას, რადგან აქ ბოროტი პერსონაჟები ცხოვრობენ და ბავშვებისთვის პირველივე, როგორც კი შედგამენ ფეხს თეატრში, როგორც გაიხსნება ფარდა, მათთვის მაშინვე გასაგებია, ვინცა ცხოვრობს და რაზე იქნება ამბავი, რომ ამბავი ყოველთვის იქნება იმაზე, როგორ დაამარცხებს ბოროტს კეთილი. ძალიან საინტერესო პერსონაჟები გვხვდება ბრიტანულ პანტომიმაში, მიხედავთ იმისა, რომ ეს ამბები ეფუძნება უკვე საკმაოდ ცნობილ ზღაპრებს, მაგალითად ალადინს ან მდინარე მზეთუნახავს. მიხედავთ ამისა, ბრიტანელმა მსახიობებმა გადაწყვიტეს თავის დროზე, მე-17 საუკუნეში გადაწყვიტეს, რომ დაემატებინათ თავისი, ასე ვთქვათ, ორიგინალური პერსონაჟები ამ წარმოდგენებისთვის და აქ შეგხვდებათ ერთი ალბათ ყველაზე ცნობილი პერსონაჟი, ქალბატონი, ასე ქვია, The Dame, რომელსაც ეს გახლავთ ალბათ ყველაზე მხიარული, ძალიან დიდი ქალბატონი. ის ძალიან ხშირად თამაშობს მთავარი პერსონაჟის დედას, მაგალითად თუ ნახავთ წარმოდგენას ალადინს, ის იქნება ალადინის დედა, მიუხედავთ იმისა, რომ ორიგინალურ ზღაპარში ალადინის დედა არ ყავს, პანტომიმაში აუცილებლად შეხვდებათ ეს პერსონაჟი და აი ქალბატონი გახლავთ პერსონაჟი, რომელსაც აცვია ყველაზე
იჟური და ყველაზე ჭყეტელა ფერების კაბა და კოსტიუმი აქვს ყველაზე დიდი თმა, თავზე შეიძლება ედგას ხილიც ავსე კალათა ან გასაშრობად გასაფენი თეთრეული, საოცარი კოსტიუმი აქვს და რაც ყველაზე საინტერესო ამ პერსონაჟში ის არის რომ ამ ქალბატონს ყოველთვის თამაშობს მამაკაცი. პანტომიმაში ეს არის ძალიან ცნობილი რომ პანტომიმის წარმოდგენებში ქალ პერსონაჟებს ძალიან ხშირად ასრულებენ კაცი მსახიობები, ხოლო კაც პერსონაჟებს ან ბიჭებს ასრულებენ გოგონები და აი ეს გადაცმის, კოსტუმების გამოცვლის, ნიღბების გამოცვლის, იდენტობის გამოცვლის მთელი რიტუალი და ცერემონია ხდება სცენაზე მაყურებლის თვალწინ და მათთვის ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო და ამით ვფიქრობ რომ გახდა ის თავიდანვე ძალიან პოპულარული და ყველას ძალიან უყვარდა და ამით ინარჩუნებს ის დღემდე პოპულარობას. კიდევ ერთხელ თუ ოდესმე სადმე შეიტყვეთ რომ გაქვთ შესაძლებლობა რომ ნახოთ ბრიტანული პანტომიმის წარმოდგენა, არასდროს არ გამოტოვოთ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ცოცხალი, ხმაურიანი და სასიამოვნო წარმოდგენა, რომელსაც ნახავთ, ასე რომ გირჩევთ რომ თქვენით გამოცდოთ.